ამისთვის პროექტის თემის დამცველ მოსაუბრეში უნდა მოხდეს ეჭვსა კონსტიტუციის პროექტთან დაკავშირებით თემის პოზიცია. უერთდებით თუ არა ოპოზიციას პოზიციურ ჯგუფთანიანებას, რომელიც კონსტიტუციის პროექტის წინააღმდეგ გამოდიან და თქვენი ძირითადი შენიშვნები როგორია და როგორი გეგმები გეგმება პროექტის ამ ვარიანტის ამტკიცებით. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კონსტიტუციის ცვლილებების პროექტის საბოლოო ვერსია ჯერ თავად საკონსტიტუციო კომისიის ცვლილებების კომისიის წევრებს არ აქვთ და სამწუხაროა, რომ ბოლომდე არავინ არ იცის, რომელ მუხში რა იქნება ასახული, მაგრამ მე შემიძლია მხოლოდ იმ ფარგლებში ვილაპარაკო, რომელი ვერსიაც მე ნანახი მაქვს და ეს არის ერთ-ერთი ბოლო, მაგრამ საბოლოო ეს არ არის. ის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხელისუფლება ღიად გამოხატავს საკუთარ პოზიციას საპარლამენტო არჩევნების წესთან დაკავშირებით და საქმე იმაშია, რომ ეს წესი არის ყველაზე უსამართლო, რადგან უმრავლესობა მიიჩნევს, რომ გაუნაწილებელი მანდატები მთლიანად უნდა გადაეცეს მოგებულ ყველაზე მეტი ხმის მქონე პარტიას, რაც ასევე არათანაზომიერი გადანაწილება მოსახლეობის ხმების, ამომრჩევლების ხმების და რატომ? პირველ რიგში, იმიტომ, რომ აბსოლუტურად იგივეს იტოვებენ, ერთ ორ მანდატს შეიძლება დაკარგოს იმ წესით არჩევნების პირობებში, რომლებსაც გვთავაზობს ახლა 150 პროპორციული, მაგრამ გაუნაწილებელი მთლიანად თუ უმრავლესობას რჩება. ეს იმას ნიშნავს, რომ უმრავლესობა მაინც მათ ექნებათ, მათ არ ექნებათ სათანადო ხმები მიღებული, მაგრამ უმრავლესობა მაინც ეყოლებათ პარლამენტში, როგორც დღეს აქვთ 58% მიიღეს, მაგრამ 113 ადამიანი ყავთ პარლამენტში, რაც არ არის სამართლიანი გადანაწილება და არასახავს ამომრჩეველთა ხმების პროპორციულ ხმებს პროპორციულად საკანონმდებლო ორგანოში. და ის მოდელები, რომლებსაც ისინი შეიძლება, მაგალითად იტალიის მოდელი, რომელიც მუსოლინის შექმნილა და უბრალოდ ინერციით არსებობს და არ არის აბსოლუტურად თანხმობაში იმასთან, რასაც ჩვენ დღეს უმრავლესობა გვთავაზობს. ასევე საბერძნეთი არ არის საუკეთესო მაგალითი დემოკრატიული განვითარების, სხვა ქვეყნებში მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, საარჩევნო სისტემა არ არსებობს. მეორე, რაც უფრო ამძიმებს ამ ყველაფერს, ეს არის ბლოკების აკრძალვის იდეა და ბლოკების არარსებობა. ჩვენ და გავითვალისწინოთ კონტექსტი ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ პარტიების განვითარებაზე ზრუნავს ქართული ოცნება, მაგრამ ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ ქვეყანაში სრული სტაგნაცია, ბიზნესი არ ვითარდება, ბიზნესი თავისუფლად არაფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს და ამ პირობებში როგორ შეიძლება პოლიტიკური პარტია განვითარდეს, იქნებ ვინმე ახსნას და იქნებ ჩვენთვისაც გახდეს ეს გასაგები, იმიტომ რომ არ არის თავისუფალი გარემო პოლიტიკური პარტიების დაფინანსების თვალსაზრისით და ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით, უფრო მეტიც საერთოდ დეპრესიული გარემო ქვეყანაში. და ეს ყველაფერი საგრძნობლად აუარესებს დემოკრატიული პროცესების განვითარებას ქვეყანაში. მეორე საკითხი, ეს არის წავიდნენ და თავენ თავმომრჩევლს კითხონ, პრეზიდენტის არჩევის წესის ცვლილება არ უნდა საქართველოს მოსახლეობას. ადამიანებს, მოქალაქეებს სურთ თვითონ აერჩიონ პრეზიდენტი და მათ წინაშე ანგარიშვალდებული პრეზიდენტი ხავდეთ. და სამწუხაროდ ამას არ ითვალისწინებს ამ შემთხვევაში მმართველი უმრავლესობა. აღმოჩნდა, რომ ჩვენს ამომრჩევლს არ სურს ეს და არ შეიძლება პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელი გამოიყენო იმისათვის, რომ მიიტაცო ძალაუფლება. ეხლა როდესაც ხშირად ვლაპარაკობ, მე პირადად ძალიან ხშირად უსვამ ხას ძალაუფლების მიიტაცებას, ძალაუფლების მიიტაცება და ოპონენტები ეძახიან, რომ ეს რას ნიშნავს ძალაუფლების მიიტაცება, მას ძალაუფლება აქვს, იმიტომ რომ ამომრჩეველმა მისცა ქართულ ოცნებას ხმა. ამორჩეულმა მისცა ქართულ ოცნებას ხმა, მაგრამ ამორჩეულმას არ უთქვია არც ერთი პოლიტიკური ძალისთვის არასოდეს, რომ სამუდამოდ მიიტაცა ძალაუფლება და სამუდამოდ შენიყავი უმრავლესობაში. ასეთი საკანონმდებლო ცვლილებები განახორციელებს არასოდეს არ უთქვამს ამორჩეულს. იგივე ისურვა ედუარდ ჩევარდნაძემ და ცუდად დაამთავრა, იგივე ისურვა ეს მიხელ სააკაშვილმა და ამორჩეულმა ეს არაპატია, იგივე საკეთებს ქართული ოცნება დღეს და ამორჩეული მასაც არაპატებს ამას, იმიტომ რომ საქართველოში მცხოვრებ ამორჩეულს უნდა დემოკრატიული ქვეყნის განვითარება და არა რომელიმე პოლიტიკური გუნდისთვის სამუდამოდ მიცემა ხელისუფლების. თქვენ ისაუბრეთ იმ ძირითად ნაწილზე, რაც არის კონსტიტუციის პროექტში ასახული. დიახ. და ამ ეტაპისთვის არის ის ვარიანტი, რომელზეც ახლა ვისაუბრეთ. თუ ეს ჩანაწერები, რაც ოპოზიციისთვის არის პრობლემა, არჩება კონსტიტუციის პროექტში, პირველ რიგში საკუთარი დაჩენილი მანდატების პირველი ადგილზე გასვლა პარტიისთვის და განაწილება. ამ შემთხვევაში, თუ არა, რამდენი გეგმა
როგორც ოპოზიციურ ჯგუფს, იქნებით თუ არა იმ ოპოზიციონერების გვერდზე, რომლებიც აპირებენ ბრძოლას, ბრძოლის გაგრძელებას. ჩვენ ამ წუთასას იმ პოზიციებზე ვართ, ანუ ყველა ოპოზიციური პარტია ცალსახად ადასტურებს იმას, რომ ეს ცვლილებები არ არის პოზიტიური. ეს არ შეუწყობს ქვეყანაში მრავალპარტიულობის განვითარებას, მრავალფეროვნების განვითარებას პოლიტიკურ სფეროში და ჩვენც ამას ვლაპარაკობთ, ამას ვლაპარაკობდით ყველაზე ადრე რესპუბლიკელები, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ უსვამხავს, რომ რესპუბლიკური პარტია იყო მის დღემში თავისი დაფუძნების დღიდან საპარლამენტო რესპუბლიკის მომხრე, რესპუბლიკური პარტია არის ადეკვატური და ისთვის, რომ ეხლა საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელის შემოტანა ამ ფორმატში ნიშნავს ისევ ვიღაც ისთვის ძალაუფლების გამტკიცებას და ეს არსით ჩვენს ღირებულებებს ეწინააღმდეგება და ამიტომ ვლაპარაკობთ, რომ პრეზიდენტის პირდაპირი არჩევის წესის გაუქმება ეხლა ნიშნავს სრულიად ერთი სუბიექტის ხელში ხელისუფლების კონცენტრირებას. ამიტომ რა თქმა უნდა ოპოზიციური პარტიების პოზიციები ამ შემთხვევაში ემთხვევა და ჩვენ ამ მიმართულებით ისევ გავახმოვანით ჩვენ პოზიციებს, ისევ გამოვიყენებთ კანონიერ შესაძლებლობებს იმისათვის, რომ ქვეყანაში არ წავიდეს პროცესები იმ მიმართულებით, როგორც პროგნოზირებთ ჩვენ და სამწუხაროდ. მართალია, რომ საუბარია საჩვენებელი საქმეებზე, თუმცა როგორც გვაქვს ინფორმაცია რესპუბლიკელებს, განკუთვნილი კონსულტაციები აქვთ დაწყებული განკუთვნილ პოლიტიკურ სუბიექტებთან. რა მოძრაობებით მოძრაობა, ცოტა მამაღალი სიტყვაა, დრო ყოველი ხო ახალი პოლიტიკური ძალა მოძრაობას ირქვევს. ჩვენ ბუნებრივია რესპუბლიკელი მოძრაობას გულის მოყოლა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკური პარტია სინჯავს საკუთარ შესაძლებლობებს ყოველი არჩევნების წინ და ჩვენ ამ შესაძლებლობებს სწავლობთ. რა თქმა უნდა, გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა პარტიებთან, მაგრამ ერთი რამე შემიძლია გითხრათ ცალსახად, რომ რესპუბლიკური პარტია არ ითანამშრომლებს დასავლური ღირებულებების არმქონე პოლიტიკურ ძალებთან. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ზომავთ ჩვენს შესაძლებლობებს ყველა შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის და ნახოთ ეს კონსულტაციები როგორ დამთავრდება. პრეზიდენტისგან მსგავს იმპულსი არ მოდის არცერთ შემთხვევაში, მას ეს არ გამოუხატავს. ის ჩართულია პროცესში, რომელსაც ჰქვია, მან დაიწყო უფრო სწორედ პროცესი, რომელსაც ჰქვია კონსტიტუცია ყველასე და თვლის, რომ საქართველოს კონსტიტუციაში მიიღება ეს არის სამოქალაქო თანხმობის შედეგი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მის ამ მოძრაობას, ასე ვთქვათ, ამ ინიციატივას მხარს უჭერდით და დაუყვებოდით. რაც შეეხება რაიმე ტიპის პოლიტიკურ გაერთიანებას, მსგავსი ამ ნაწილში მოლაპარაკებები არ წარმოებს. ალეკო ელისაშვილი, ჩვენ რესპუბლიკელებს მიგვაშინათ, რომ ალეკო ელისაშვილი არის კარგი კანდიდატი, ის ყველა სხვა შესაძლო კანდიდატისგან განსხვავებით გამოირჩევა იმით, რომ მთელი მისი საქმიანობა წარსული დაკავშირებულია სწორედ თბილისთან, თბილისის განვითარებასთან. ეს არის ადამიანი, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ალბათ თბილისის პრობლემები. ჩვენ მას გულშემატკივრობთ როგორც ერთ დამოუკიდებელ კანდიდატს, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას, რას მიიღებს რესპუბლიკური პარტია, ამას მოგახსენებთ ალბათ მომავალში.